ჩვენი აზრით სახელმწიფო უნდა უწევდეს თუ არა სუბსიდირებას მევენახეებს. როგორ წინათ იყო, ისე უნდა იყოს. ყველა თავის თავს უნდა მიხედოს და უფრო უკეთესად იცხოვრონ, უკეთესად იქნებიან. იმათ იმედზეა საერთოდ დამეხმაროთ, წინ არაფერს არ აკეთებენ. ბიტონო, ნუ თავრობა უნდა მას უნდა აგვარებდეს საერთოდ. საკითხებს. იმათა უნდა ქონდეს საუბრები, გასაუბრება იმ ჩამბარებლებს, ვინციბარებს. უნდა შეიბარონ. სახელმწიფო ფული არ აქვს, ეგ არ არის ის რა ქვია. გასამართლებელი საბუთი, რას ქვია ფული არ აქვს. უნდა დაეხმარო, უნდა გაუწევ სუბსიდიები, რა თქმა უნდა. მაგრამ რამდენი და რა რაოდენობის მაგას მე ვერ გეტყვი. კი. აუცილებლად უნდა მიეხმარონ. უნდა უწევდეს სუბსიდიებასაც და უნდა განავითარონ სოფლის მეურნეობა. სხვანაირად არ გეშველება არაფერი. სოფელმა თუ არ მოამარაგა ქალაქი, ვერც ქალაქი არსებებს და ვერც სოფელი. სტიქებს უნდა თვითონ მოუარო სოფელმა. სტიქები ახლა სიტყვას წინააღმდეგ ვერავინ ვერ წავა, მაგრამ აი წყალდიდობები და ისინი არხები უნდა გაიწმინდოს და გაკეთდეს. მთავრობა იმიტომ ყვავს და იმიტომ ავირჩიეთ, რომ შეძლებს დაგვარად ყველა პრობლემას უნდა მიხედოს. სახელმწიფოსგან სუბსიდირებული რატო უნდა იყოს მევენახეობა? ნუ რა სუბსიდირება რას ნიშნავს? სახელმწიფო მხრიდან ფინანსურ დახმარებას, ხო? თუ მევენახეებს უნდა დაეხმაროს, მაშინ მეციტრუსებმა რა დააშავეს? ან მებოსტნეებმა და მაშინ ყველა სუბსიდირება უნდა სამე ხდება? თქვენ როგორ გონი, იცით? სამე ხდება სუბსიდირება. აი მევენახეებს დაუშვათ. ან მეანანასეებს. მაშინ ყველა უნდა და ყველას დაეხმაროს. მე მაგალითად ეხა არანაირი შემოსავალი არ მაქვს და მე არ მე თუ არ მეხმარება სახელმწიფო. იმიტომ კი არა, რომ მე გაბრაზებული ვარ და არც სხვას დაეხმაროს, მაგრამ ეხა მithumetes ასეთ ქვეყანაში. ისე სახელმწიფო არა, თვითონ უნდა გააკეთონ ისე მოახერხონ, რომ კერძო მეღვინეები, რა ვიცი, ღვინის ქარხნები, ისა სახელმწიფო ქარხნებში ჩააბარო. ყველა უნდა მიხედოს თავის თავს, ის გლეხია თუ მუშაა, მე ასეთი. მაგრამ სახელმწიფოსაც თუ შეუძლია იმ შემთხვევაში. არის რომ სახელმწიფოს არ შეუძლია, სახელმწიფოს ხომ მიადგა ზარალია, ცუდი ამინდები იყო რაღაცისა და არ ვიცი. თუ კი შეუძლია უნდა უწევდეს, თუ არ შეუძლია რა უნდა ახნა მეთქვა? ვერაფერს. ყველაფერო სახელმწიფოს მოუთხოვოთ, არც ასე შეიძლება. ჩემი აზრი ასეთია, რომ ამდენი წყალდიდობები, ცუდი ამინდები, მე საქართველოს ახლა არ არის ის დიდი შემოსავლიანი ქვეყანა და ნახევარზე არ შეიძლება, ცოტა იქით და ცოტა აქეთაც. ამ ცოტა იმათაც დაეხმაროს და ცოტა თავისთავად უშველოს. ნამდვილად არ ვიცი რა. მე არ ვარ მევენახე აზიარო. თავრობა, იმის თავრობა რომ დაუწევდეს დახმარება ყველას. მევენახები მაინც ცოდო არიან, რომ კაპიკები არის ყურძნის ბაზ. მთელ სოფლიოში არის კრიზისი, მაგრამ თავრობა მაინც უნდა გამონახოს, ამ ეს უნდა იყოს რა. არსებობს სახელმწიფო იმისთვის, რომ მოიძიოს და ხალხისთვის დახმარება გამონახოს რა. ბანკები არსებობს საზღვარგარეთ. გამოიტანოს ეს ასე მივიწყოთ.